Ece premieri si gădrist la mițas. Premieri? Si. Ai să zâmbătu nau, hotim gza. Premieri s-a sahoi iar eu, dar am o idee, am o idee, la subzari, vedi, era pe el. A premieri s-a sahoi uit măgali și nes. S-a sahoi romelia. E sari, s-a sahoi. Bakurianis dres, akukve akhali sakheli aks. Premieris asakhovi. Rogor chans Gharibashvilebma mis mimdebaret mitsis nakotebis srulad atviseba gadatsqides. Shabatis eterma aghmoachina rom Irakli Gharibashvilis shemdeg Bakurianshi rezidentsiis asashenebvlad mitsis nakotis mplobeli Irakli Gharibashvilis sidedrits gakhda. Pirul rik shunda vitsade vin khartrom valdebuli vart vara ara rogor ara aqs mishnoloba baton ezoterisa sakutari territoria da shemodi khartigobes ano bakorianis dges sakutari territoria vimzendebit aba premieris datsva khart ara aqs mishnoloba vina vara batono rogor ara aqs mishnoloba tken tu gamuleli ara aris tkeni sakme sanam ar metqit vimzendebit Samukalako pormashi chatsmuli sheiaragebuli mamakatsi, romelits Bakurianis dqeshi gadagebas gvikrzalavs, premieris ojakhis datsva. Es territoria chveni interesis sagani mas shemdeg gakhda, rats davadginet rom dqis piras mitsis nakvati amjerat Irakli Gharibashvilis sidedris sakhelze gadaformda. Ai rachteba. Citlat monișnul este teritoria Irakli Gharibashvilis zamtris rezidenția Romelits, ucui așenes de moațcos. Țoaned monișnul este adgili sahelnții poscotni litria Romelits Gharibashvilis sols, ahal cels, nahevari sau gunit gadaeța. Ca partove bagrzeldeba. Citlat monișnul am teritorii sunt plobeli ahlau cu premieris sidedri gahta. Maia Papiashvilis sahelze, 980 kvadratuli metri mitsa, 2023 წლის 10 ივლისს გადაფორმდა. Ძიძე და სიდედრი ახლა უკვე ერთმანეთს ბაკურიანის ტყით დაუკავშირდებიან, რომელიც პრემიერის ცოლს ნახევარი საუკუნით გადაეცა. Კანონის თანახმად წესით ამ ტყეში ნუნუ თამაზაშვილს ტურისტული ინფრასტრუქტურა უნდა მოეწყო. ბილიკები გაეყვანა და საზოგადოებრივი ზონა უნდა ყოფილიყო, თუმცა ახლა ამ პერიმეტრზე შეიარაღებული პირები პატრულირებენ, რომლებიც შემთხვევით მოხვედრილ ადამიანებს ტყიდან აძევებენ და უყვირიან. რა უფლებით იღებ? აი მაიდან დავიდა რა ვიხართ? აი რატო უნდა გადაიღო შენ სახლი მაიდან დავიწყო? სახლს არ ვიღებ დღეს. რატო იღებ მე სა? ვიხართ? სახლისკენ იღებ და რას ქვია არ იღებ? რა არ ვერ გავიღე? ვიხართ? არა აქვს მშვენიერება, შენ ვინ ახარ? მაშინ მითხარ. მე ჟურნალისტი ვარ. ხო და რომე ჟურნალისტი ხარ? რომე ტელევიზია? სანამ არ წარმიდგენთ ბატონო. ჯერ შენ მითხარ რომე ტელევიზია? სამოქალაქო ფორმაში ჩაცმული შეიარაღებული მამაკაცი, რომელიც თავის ვინაობას მალავს, نيكოლოზ ტოკლიკიშვილია. ის ფიტნეს ინსტრუქტორი და მძლეოსანია, თუმცა როგორ ჩანს სპორტარბას გოლდს ჯიმში მუშაობის პარალელურად იარაღით ხელში ბაკურიანის ტყის იმ ნაწილში პატრულირებს, რომელიც პრემიერმა ფიტნებურად მიითვისა. აი რა ხდება. ჩვენი გადამღები ჯგუფი რუკაზე ლურჯად მონიშნულ ტერიტორიაზე იმყოფებოდა. ეს დაურეგისტრირებელი მიწის ნაკვეთია, ანუ პატრონი არ ჰყავს. პრემიერ-მინისტრის ზამთრის რეზიდენცია სიდედრის სახელზე გადაფორმებულ მიწას რომ პირდაპირ დაუკავშირდეს, ამ ტერიტორიის გავლაა საჭირო. ეს მიწა რომ საკუთრებაში გადაიფორმონ ამისთვის სატყეო სააგენტოს და ადგილობრივი ხელისუფლების ნებართვაა საჭირო, თუმცა ზედმეტი ხმაურის თავიდან ასარიდებლად როგორც ჩანს ტყის ეს ნაწილი თვითნებურად მიითვისეს. Ar შემოუღობავთ, თუმცა შეიარაღებული ხალხი პატრულირებს. ბატონო? ვინ გამოგზავნა შენ? მე გამომგზავნე არ მყავს. ვის დავალებას? ვინ თქვენ ვინ გამოგზავნათ? შენ ვის დავალებას? შენ არა, მე თქვენობით გესავ, თქვენ მოხვედი აქ, ჩვენ აქ არ მოვწა, ჩვენ აქ ვიყავ. თქვენ ტყეში ცხოვრობთ? ვისი დავალებით მოხვედი? ეს მანქანა ვის კერძო საკუთრებაში? ვის დავალებით? არ არის ეს კერძო საკუთრება, გზა არის ბატონო. ტერიტორია დავტოვოთ და არა, მე ვმუშაობ. ნახვამდის. სად მუშაობ? ტყეში? შენი საქმე არ არის. აბა რავით. ნახვამდის თქო, ეხა ნახე ხელს მიშლით. მე ჩემი საქმეა წავართო არა კაცო. კი ბატონო, ბრძანდებოდეთ, წამოდი ბატონო. აქ კიდევ ერთი საეჭვო გარემოება.
იარაღიანი ხალხი დგას და ჩვენ გადაღების უფლებას არ გვაძლევს ნუნუ თამაზაშვილისა და მისი სიდედრის ნაკვეთების მომიჯნავედ მდებარე დღეშიც. ეს 3500 კვადრატული მეტრი ტერიტორია სახელმწიფოს საკუთრება. მიწა წინა მფლობელს სასამართლოს განჩინებით ჩამოართვეს და სახელმწიფომ გადაიფორმა. კოხტას მწვერვალისკენ ღარიბაშვილს და მის სიდედრს დამოუკიდებელი გასასვლელი რომ ჰქონდეთ, ამ მიწის ნაკვეთის მიერთებაა საჭირო. როგორც ჩანს, 17 ხმაურის თავიდან ასაცილებლად ეს ნაწილი საკუთრებაში აღარ გადაიფორმეს, მაგრამ ფაქტობრივად მიითვისეს, რადგან შეიარაღებული ხალხი დადის და გადაადგილებას კრძალავს. წადით სხვა დღეში. ასეთია მათი პასუხი. რაღაცებს ნუ იგონეთ რა, თქვენ დატოვეთ ეს ტერიტორია რა, არავისი არც იდედის, არავისი არაფერი არ არის აქ რა. თუ ტყე კიდე გადაიღო, ტყე არის ბაკურიაში ძალიან დიდი რა. ვიზახით რომ ვიღაცას გადაიღეს თუ ეს ხო კეთ საკუთრება, რატო შემოდიხარ? ეს არ არის არავის საკუთრება, ეს სახელმწიფო მიწაზე ვდგავართ. აგერ მაქვს რუკა გაშლილი, რომელიც სახელმწიფო საკუთრება, რომელიც სახელმწიფო საკუთრება არ არის. ეს პრემიერის საცხოვრებელი სახლი და მისი უკანაეზოა. ეს ვიღაცის საკუთრების გავლით? ბატონო, როგორ, ანუ ტყე ვინმე საკუთრება? არა, ხო ვიძახით რომ ვიღაცას ეკუთვნის. არა, არა. შემოსასვლელი არა, ბატონო. როგორ აღმოჩნდა პრემიერის სიდედრის ხელში 930 კვადრატული მეტრი ტერიტორია ბაკურიანში. შაბათის ეთერმა მოიპოვა ნასყიდობის ხელშეკრულება, რომლითაც დგინდება, რომ მაია პაპიაშვილმა მიწა ბაკურიანის ტყის პირას ყოველგვარი სესხის გარეშე, ნაღდი ანგარიშწორებით, კერძო მფლობელისგან შეიძინა. დოკუმენტების მიხედვით, პრემიერის პენსიონერმა სიდედრმა, რომელსაც არც ბიზნესი აქვს და არც სხვა სახის შემოსავალი უფიქსირდება, მიწის ნაკვეთში $150,000 გადაიხადა, რაც იმდროინდელი კურსით დაახლოებით $400,000. პენსიით ამ ფულის მოსაგროვებლად პრემიერის სიდედრს 108 წელი დასჭირდებოდა. ჩვენ გადავამოწმეთ, რაიმე სხვა ქონება ხუმარ გაყიდა პრემიერის სიდედრმა, რომლითაც ბაკურიანში ამ მიწის ნაკვეთს შეიძენდა. საჯარო რეესტრში რაიმე სახის ტრანზაქცია არ ფიქსირდება. ოფიციალური დოკუმენტებით, ირაკლი ღარიბაშვილის პრემიერ-მინისტრობამდე მთავრობის მეთაურის სიდედრი თბილისში, ბაგრატიონის ქუჩაზე, იტალიურ ეზოში, 53 და 29 კვადრატულ ფართს ფლობდა. მაია პაპიაშვილის სახლსაც დბინე ნომერი 6 რომელია? აა, ეს არის. აბა რომელი? ის. შემოსასვლელში? კი. ბაგრატიონის ქუჩაზე მდებარე სახლში მაია პაპიაშვილი და თამაზ თამაზაშვილი დიდი ხანია აღარ უნახავთ. ადგილობრივები ამბობენ, რომ პრემიერის სიდედრის საცხოვრებელი დიდი ხანია დაკეტილია. მან დარცხოვრობდა ქალბატონი მაია? დაკეტილი იყო, ადრე გაქირავებული იყო. და არ მოდიან ხოლმე ესე იგი? არ. პრემიერის სიდედრის გამდიდრება ახლა არ დაწყებულა. ძვირადღირებული უძრავი ქონების გადაფორმება მაია პაპიაშვილის სახელზე 2018 წელსაც მოხდა. მაშინ აკადემ ქალაქში, ახლა დაშენებულ კორპუსში პაპიაშვილმა ჯამში 440 კვადრატული მეტრი პენტჰაუსი იყიდა. საბაზრო ღირებულება იმდროინდელი მონაცემებით $1,300,000-ზე მეტი იყო. ახლა ამ ბინაში მისი ვაჟი ცხოვრობს. ეს ქონებაც სესხის გარეშე, ნაღდი ანგარიშწორებით არის შეძენილი. პრემიერის სიდედრს ჩვენ ვკითხეთ, რა სახსრებით ყიდულობს საპენსიო შემოსავლით ძვირადღირებულ ქონებას, მათ შორის როგორ შეიძინა ნაკვეთი ბაკურიანის ტყის პირას? ალბატონმა მაიამ არ გვიპასუხა. ჩვენი ინტერესის საგანია გავარკვიოთ, ხომ არ არის ამ მიწის ნაკვეთის რეალური მფლობელი პრემიერ-მინისტრი და მიწა ფიქტიურად სიდედრის სახელზე გადააფორმა. ბაკურიანში ჯერ მშენებლობა დაწყებული არ არის. ალბათ პრემიერს მუშების ჩაყვანა თბილისიდან მოუწევს. ბაკურიანელები, ვინც ღარიბაშვილის სახლის მშენებლობაზე იყო დასაქმებული, ამბობენ, რომ ყველა დეტალი ჯერ დიზაინერთან, შემდეგ არქიტექტორთან, შემდეგ პირველ ლედისთან და ბოლოს პრემიერთან თანხდებოდა. ამას კი იმდენი დრო მიჰქონდა, რომ სხვა ობიექტებზე მუშაობა ურჩევნიათ.
ჯერ საქსაც მიმალავდნენ პრინციპში საქსის ქონა საქმე საქსის მიმალავდნენ რა ტელევიზია რაღაცა ეგონა დიზაინერი ურეკავს ვიღაც დიზაინერს ის ვიღაც დიზაინერი ურეკავს კაროჩე ცოლს ის ცოლი ქმარს ქმარი 1500 გვერდიან დოკუმენტზე ხელი აქვს მოსაწერი როდის იმას წაიკითხავს ეს ხო პროფესორი არ როდის იმას წაიკითხავს ვიზა ლაპარაკოთ პრემიერზე პრემიერ ბაშბაგა რა მოხდა და 3 საათი ველოდეს ან ამ ხოს მეტყოდენ ან არა და ამ შიზოფრენიაში ელოდე ბოლოს დავალაგე მეუთხარ გინდა გინდა თარგინა ირკვევა რომ პრემიერის სასახლე სადაც ირაკლი ღარიბაშვილის ოჯახი უკვე ცხოვრობს ახლა მოპირკეთების მეორე ეტაპზეა საგანგებო ეზოსთვის ბუნებრივი ქვები უცხოეთში შეუკვეთეს ეზოში ხარ დასაგები ვის მაგას ღარიბაშვილს ო ირანში აქვს შეკვეთილი ირანიდან ჩამოატარე ვის ხარჯზე ფართოვდება პრემიერი ეს კითხვა მხოლოდ ჟურნალისტებს არ აქვთ ადგილობრივებს აინტერესებთ კიდევ რამდენი ტერიტორია შეიძლება მიიერთოს თავრობის მეთაურმა. სუთავი ჯიბეში იტენიან და საწყალი ხალხი არ აინტერესებს. მე რომ ნორმალური პენსია მქონდა შვილო, 66 წლის ქალი ვარ, რატო უნდა მუშაობდე? წამლის ფულად არ უნდა მყოფდე? ჭურჭლის მრეცხავად. მე რომ ღარიბაშვილი ციდედრი ვიყო, გამიჭირდებოდა განარაიმე. მე მგონი არა. საქართველოს პრემიერ-მინისტრი ვალდებულია დაასაბუთოს მისი და მისი ოჯახის წევრების შემოსავლები და ხალხს აუხსნას რა სახსრებით ყიდულობენ ამ ქონებას. რაც ირაკლი ღარიბაშვილი მთავრობაში მოვიდა მისი ოჯახის სახელზე მილიონობით ლარის ქონება გადაფონდა. ღარიბაშვილთან ახლა ვცდილობთ კითხვა ბაკურიანის ტყის პირას სიდედრისთვის გადაფორმებულ ტერიტორიაზე დავსვათ. ბატონო პრემიერო! თქვენ სიდედრს თქვენ უყიდეთ თქვენი რეზიდენციის გვერდით მიწა? შაბათის ეთერის გადამღები ჯგუფის გამოჩენისთანავე პრემიერის დაცვაში განგაში ცხადდება. ანზორ ჩუბინძის უწყების ათობით თანამშრომელი ჩვენსა და თავრობის მეთაურ შორის ცოცხალ კედლად აღმართეს. ბრძანება ირაკლი ღარიბაშვილმა ცოლთან ერთად ტერიტორია ისე უნდა დატოვოს, რომ ჩვენ ჟურნალისტებმა მას კითხვაც კი არ დავუსვათ. მაი, აბა რას აკეთებ? გაიწია ერთხა. ბატონო პრემიერო, ასე რისი გეშინიათ, რომ დაცვა მაკავებს უკაცრავად? ბატონო ირაკლი. პრემიერ-მინისტრის სიდადრისთვის ჩვენ კითხვის დასმის საშუალება ერთხელ მოგვეცა. ნუნუ თამაზაშვილის იუბილეზე, სადაც მაია პაპიაშვილი ჩვენს ობიექტივში მოხვდა, ის პირად მომცველებმა გააცილეს. ამიტომ პრემიერის ცოლის ძმას ვკითხეთ, რა სახსრებით შეიძინეს ქონება. პრემიერ-მინისტრის ცოლის ძმა 2012-2016 წლებში ქართული ოცნების დეპუტატი იყო. ამ პერიოდში მის სახელზე არანაირი ბიზნესი არ ყოფილა. ლექსო თამაზაშვილის ბიზნეს იმპერიის აღზევება ირაკლი ღარიბაშვილის ხელისუფლებაში მეორედ მოსვლის შემდეგ დაიწყო. თამაზაშვილს ვკითხეთ, ვინ უყიდა პენსიონერ მაია პაპიაშვილს მიწა ბაკურიანის ტყის პირას? პრემიერ-მინისტრის ცოლის ძმამ ბაკურიანში ტყის პირას მიწის ნაკვეთის კიდვა საკუთარ თავზე აიღო. ჩნდება კითხვა, რა სახსრებით შეიძინა ლექსო თამაზაშვილმა ქონება? ვიწყებთ პრემიერის ცოლის ძმის შემოსავლების გადამოწმებას. ოფიციალური დოკუმენტების მიხედვით, ალექსანდრე თამაზაშვილი კომპანია ვაინკახეთის 25%-იანი წელის მფლობელია. ფინანსური ანგარიშგებების გვერდზე კომპანიის შემოსავლების ბოლო დოკუმენტაცია 2021 წლით დარიღდება. მონაცემების მიხედვით, ვაინკახეთი დიდ წაგებაზეა.
ფინანსურ ანგარიშგებაში მოგების გადასახადის გრაფა ცარიელია. Პრემიერ-მინისტრის ცოლის მშობლების სახელზე არანაირი ბიზნესი არ იწებნება. Oficialuri მონაცემები Tamas Tamazashvilis და Maya Papiashvilis ერთადერთი შემოსავალი პენსია. Პირველი ლედის ძმა კი, რომელიც ამტკიცებს, რომ ბაკურიანის ტყის პირას პრემიერის სიდედრის სახელზე გაფორმებულ მიწაში თითქმის 400,000 გადაიხადა, იმ კომპანიის მეწილია, რომელმაც როგორც დოკუმენტებში წერს, ზარალი ნახა.